ზედიას 39 წლის. ვსწავლობ პირველ საჯარო სკოლაში. ჩემს საყვარელ საქმიანობაა ფეხბურთი და კულინარია. უკვე 6 თვე ვთამაშობ საფეხბურთო კლუბ ბათუმში. მახსოვს პირველ დღე, როდესაც ბათუმში შევედი. პირველ დღე საერთოდ არ ნერვიულობდი და ბავშვებსაც არ ვცნობდი. შემდეგ ძალიან ბევრი ბავშვი გავიცანი და სიტუაცია შევაჩვია. მე ვთამაშობ მარცხენა მცველის პოზიციაზე. მოედანზე ჩემი მოვალეობაა დავიცვა კარები, რასაც თავს კარგად ვარტმევ და კარგად ვთამაშობ. ცველი კი ვარ, მაგრამ გოლებიც გამაქვს. ერთი გოლი განსაკუთრებულად მახსოვს. გახურებიდან სტადიონზე შორიდან ვტყამდი. გოლი გავიტანე მაღალ წრიანში. უკვე დაახლოებით 20 შეჯიბრება მქონდა. აქედან ყველაზე მეტად დამამახსოვრდა თურქეთის შეჯიბრება. ეს შეჯიბრება იყო თურქეთთან, სადაც გამოიმარჯვეთ 4-2. ამ თამაშით საქართველოს ნაკრებისთვის შური ვიძიეთ. საქართველოს ნაკრებში ვითამაშებ 21 ნომრით. ეს არის ჩემი ოცნება. დაცვაშიც მქონია განსაკუთრებული მომენტები. 4 მოწინააღმდეგე მოდიოდა ჩემსკენ, პასებს აკეთებდნენ, მაგრამ მე არ დავიბენდა ბურთით გამოვარდვი. ჩემს საყვარელი გუნდია ბათუმი. ჩემს საყვარელი ფეხბურთელი არის მამარდაშვილი. მე რო კარგი ფეხბურთელი ვიყო, ჯერ ვითამაშებდი დინამო ბათუმში, მე იუვენტუსში და მე გადავიდა რეალ მადრიდში. კარიერას დავასრულებ, როცა ვიქნები 33 წლის. კარიერის დასრულების შემდეგ ვიქნები პლასტიკური ქირურგი. რომ გავიზდები, მინდა გამოვიდე ექიმი. პლასტიკური ქირურგობა იმიტომ მინდა, რომ ვისაც სპილოსავით დიდი ყურები აქვს და უპატარაო. სპილოს ყურებს არაფერს არ ვარჩი, მაგრამ ადამიანებს არ ხდებათ. ასევე ძალიან მიყვარს კულინარია. ბებიაჩემი არის მზარეული და ადრე მასწავლიდა საჭმელების გაკეთებას. ბებიაჩემმა მასწავლა ხინკლის გაკეთება. მე ვიცი ხინკლის გაკეთება, ასევე მწვადის, ასევე კამპოტების, ბევრი რამის, ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მასწავლა ბებიაჩემმა. ყველაზე გემრიელად გამომდის ხინკლის გაკეთება. ჩემი საყვარელი საჭმელი არის ხინკალი. კარგ ნიზლავზე შევჭა მათ ხინკალს. ჩემი გაკეთებული ხინკალი თუ იქნება, 11 საათს კი შევჭამ. მიყვარს ჩემი სკოლა იმიტომ, რომ კარგი კლასელები მიყავს და მასწავლებლები. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია მუსიკის მასწავლებელი. ეს მასწავლებელი იმიტომ მიყვარს, რომ არის თბილი. ჩემს კლასში ყველაზე მხიარული არის იოანე ზოიძე. ყველაზე ცელქი არის დემეტრე გომიაშვილი. ყველაზე მშვიდია ანდრია. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი. სამგზავროდ მინდა წავიდე იტალიაში. ჩემი ოცნების საჩუქარია PlayStation 5. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, და, ძმა და კატა. კიდევ მინდა მყავდეს 7 და და 7 ძმა. ჩემს ძმა არის 6 წლის და ქვია ნიკოლოზი. ის არის ნერვების მომშლელი, მაგრამ ძალიან მიყვარს. ჩემ და არის 10 წლის და ქვია მარიამი. ის არის ლამაზი და ჭკვიანი, მაგრამ ისიც ძალიან მიშლის ნერვებს. ჩემი აზრით ნიკოლოზი რომ გაიზრდება, გამოვა მილიარდელი. მარიამი რომ გაიზრდება, გამოვა მსახიობი. მამი კი არის სიმპათიური კეთილი და მამაცი. დედი კი არის საყვარელი და ულამაზესი. დააკეთებს უკვე მრიალეს საჭმელებს. მე ვარ სიმპათიური ნიჭიერი და ჭკვიანი. ამ ეტაპზე შეყვარებული არ მყავს. თოლს მოუყვან, როცა ვიქნები 21 წლის. შულებს დავარქვნენ ნოეს და ანასტასიას. ჩემს თოლს დავარქვნენ მინის. ტელევიზორები ან ტელეფონები გაიგეთები არ მყავს. ამ უყვარს ტელეფონთან ჯდომა მირჩევნია მეგობრებთან თამაში. ჩემი საყვარელი თამაშია მგელობანა გაშეშობანა. ძალიან მიყვარს ცხოველები, განსაკუთრებით სპილო. წინა მონაწილემ დამტოვა ასეთი შეკითხვა. ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავფრინდებოდი ირაკლი მასწავლებელთან ერთად. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რომელთვისება ადამიანში ყველაზე მნიშვნელოვანი? მაგალითად, ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი თვისებაა გაღიმება. ბედნიერება არის დედიკოზე ჩახუტება, კარგი გოლის გატანა და კარგი შეყვარებული. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.